უკვე წლებია ჯაზი მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ის მხოლოდ ორ წლინახევრის გახდათ, როდესაც აბსოლუტური სმენა აღმოუჩინეს. მუსიკის სიყვარულმა და ნიჭმა განაპირობა, რომ ახალგაზრდა ვირტუოზი ბექა გოჩიაშვილი ჯულიარდის სკოლის ხელოვნების ჯაზის ფაკულტეტზეც მოხვედრილიყო. 13 წლის ნიუ-იორკზე სტუმრა და იგრძნო, რომ ეს ქალაქი მსოფლიო ჯაზის დედაქალაქია. მის ცხოვრებაში ყველაფერი სპონტანურად ხდება და ამ რიტმით კონსერვატორიის დიდ დარბაზში საქართველოში მისი პირველი სოლო კონცერტი გაიმართა. დღევანდელ კონცერტთან დაკავშირებით გეტყვით მუსიკით კონცერტზე, მეტი სიმართლე გითხეთ, ერთ სოლო მაქვს გავიდე სცენაზე და დაუკრა. და არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პირველი სოლო კონცერტი. და იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგად ჩაივლის. ბექამ გარისკა, მოდი ესე ვთქვა, და აქვს სოლო კონცერტი, რაც ძალიან იშვიათობაა ჯაზის პიანისტისთვის. ამას აკეთებენ უკვე კორიფეები. ჩვენი კი ჯარეტი ყავს, მე მგონი. ძალიან საინტერესოა დღეს ჩემთვის მისი კონცერტი, მით უმეტეს რომ ეს კონცერტი არის სოლო. მარტო ცოტა რთულია ინსტრუმენტთან მარტო დარჩენა, ბასის გარეშე, დასარტყამის აკრავების გარეშე. მუსიკალური ცხოვრება დღიური არაა, რომ ჩაწერო, აი ეს მიზანი ამიხდა, ეს ოცნება ვერ ამიხდა და გადახაზო, განაცხადა მუსიკოსმა ერთ-ერთ ინტერვიუში. ის, რომ ბექას არაერთ ცნობილ მუსიკოსთან უწევს თანამშრომლობა, მისი შრომის შედეგია. ჯაზმენის კონცერტზე არაერთმა ცნობილმა ქართველმა სახე მოიღარა თავი. დღევანდელი კონცერტი, ეს იქნება აღმოჩენების საღამო, ეს იქნება დიდი მოგზაურობა, სადაც ჩვენ ბექა გაგვიძღვება წინ. ძალიან საინტერესო მოგზაურობა და შეიძლება ახალი გალაქტიკებიც კი აღმოვაჩინოთ. და ესე ფიგურალურად ვიტყოდით, ბექა არის ის მუსიკოსი, რომლის სახელი აუცილებლად კაფეოთ ჩაიწერება ჯაზის ისტორიაში. არის ის ადამიანი, რომელმაც კიდევ ერთხელ საქართველოს სახელი გაიტანა ფარგლებს გარეთ და ასახელა ჩვენი ქვეყანა. ძალიან საინტერესო მოვლენაა დღეს, რადგან პირისპირ არის ინსტრუმენტთან და ეს არის ურთულესი, რომ მთელი ეს დრამატურგიული ხაზი გეჭიროს, გრძნობდე და შეძლო მასთან ესეთ სრულყოფილი ურთიერთობა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დღეს ყველაზე ლამაზი და საინტერესო დღეა საერთოდ თანამედროვე მუსიკალურ ისტორიაში. ბექა გოჩიაშვილის მუსიკა ყოველთვის იმპროვიზაციაზე აგებული და ამხრივ არც ეს საღამო ყოფილა გამონაკლისი. შეგახსენებთ, რომ მას საინტერესო კარიერა აქვს. ის ამჟამად გრემის მფლობელი მუსიკოსის სტენლი კლარკის კვარტეტში უკრავს და ერთობლივ კონცერტებს მართავენ. მისი ოცნება და მიზანია განვითარდეს არა მარტო პროფესიულად, არამედ პიროვნულადაც.